ორგანიზაცია ქალები საერთო მომავლისთვის საქართველოს აცხადებს კონკურს სახელწოდებით მედია თანასწორობისთვის იმისთვის რომ დღის წესრიგში დააყენოს გენდერული თანასწორობის იდეის მნიშვნელობა ჟურნალისტების ფოტოგრაფების ბლოგერების სოციალურ მედიაში კონტენტის შემქმნელებისა და ჟურნალისტიკის სტუდენტების საქმიანობაში ეს კი იმას ნიშნავს რომ კონკურსის შედეგად წელსაც გამოვლინდებიან თანასწორობის ჩემპიონები უფრო დეტალურად კონკურსზე რომელიც ეთიკური მედიის მხარდაჭერას ემსახურება ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად რომლებსაც წარმოგვიდგა ძალიან დიდი სიამოვნებით ქალები საერთო მომავლისთვის საქართველოს კომუნიკაციების მენეჯერი მარიამ პაიჭაძე და 2022 წლის გამარჯვებული ნომინაციაში საუკეთესო ინდივიდუალური კონტენტის შემქმნელი სოციალურ მედიაში ნათია გულისაშვილი არიან ამ თემით ახალი დღის სტუმრები. მოგესალმებით. სალამი, დილო მშვიდობისა. მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან და იღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. ჩვენ ხვდებით, რომ კონკურსის მიზანია ჟურნალისტების საქმიანობაში დღის წესრიგში დააყენოს გენდერული თანასწორობის იდეის მნიშვნელობა, მაგრამ უფრო სიღრმისეულად და დეტალურად თავად რომ გვითხრათ და აგვიხსნათ, აი რა მთავარ მიზნებს ემსახურება ეს კონკურსი და როგორია მისი კონცეფცია და სპეციფიკა ზოგადად. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი ორგანიზაცია ძალიან არის დაინტერესებული და თვლის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის მედიასთან, მედიის მხარდაჭერა და ეთიკური მედიის წახალისება. ამ მისით ჩვენ სხვადასხვა დროს ჰქონდა სხვადასხვა ტრენინგები, შეხვედრები მედიასთან და სწორედ ამის ნაწილია ეს დაჯილდოებაც, რომელიც უკვე წელს მე-13 ტარდება ევროკავშირის მხარდაჭერით და წელს ჩვენი მხარდაჭერი ასევე არის ნიდერლანდების სამეფოს საელჩო საქართველოში. ჩვენი როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ჩვენი მიზანია გენდერულად დაბალანსებული და თანასწორი გარემო შექმნისთვის მედიის როლის დახალისება. ეს ასევე მოიცავს არამხოლოდ ქალების თემის დღის წესრიგში დაყენებას, ასევე სხვა მოწყვლადი ჯგუფების მოცვასაც. და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ ვიწვევთ ამ კონკურსში მონაწილეობისთვის არამარტო ჟურნალისტებს, არამედ ზოგადად ნებისმიერი მედია პროდუქტის შემქმნელებს, იქნებიან ეს ბლოგერები, ფოტოგრაფები, მხატვრები, გრაფიკული დიზაინერები და ასე შემდეგ. ანუ შეზღუდვა ამ მხრივ არ არის. არა, შეზღუდვა არანაირი არ გვაქვს, არც ასაკობრივი და არც საქმიანობის მხრივ. ერთ-ერთი დეტალი არის, რომელსაც ბარემ ახსენებ, არის რომ უნდა იყოს გამოქვეყნებული, უნდა იყოს რა თქმა უნდა საჯარო და უნდა იყოს გამოქვეყნებული 2022 წლის 11 ნოემბრიდან 2023 წლის 31 ოქტომბრის ჩათვლით. კი ბატონო, მაგრამ ხო ვიდრე გადავიდოდეთ ნათიასთან, კიდევ ერთი კითხვა მაინტერესებს. ჩვენამდე რადაც ვიცით, კონკურს ყოველწლიურად აქვს პრიორიტეტული თემა, რომელიც რაღაცნაირად ეხმიანება მიმდინარე მოვლენებს, საინტერესოა წელს რა საკითხები მოხდება ფოკუსში. კი ბატონო, დიახ, როგორც სწორედ აღნიშნეთ, იმ კონტექსტიდან გამომდინარე წელს იყო შერჩეული თემები. წელს პრიორიტეტული თემები არის LGBTQ საკითხები, არის ქალთა მიგრაციის საკითხები და ის გამოწვევები, რომელსაც ქალები აწყდებიან ამ გზაზე. და ასევე არის გენდერული დეზინფორმაცია და მისი გავლენა საქართველოს ევროინტეგრაციის საკითხებზე. კი ბატონო. ესე იგი, აი ამ თემებზე უნდა გააკეთოთ აქცენტი პოტენციური. დიახ, უბრალოდ ეს არ მოიცავს რომ მხოლოდ ამ თემებს შევეხებით, პრიორიტეტია, თუმცა პრიორიტეტი. ჩვენ აღვხსენეთ, რომ დღეს ჩვენთან ერთად არის ნათია გულისაშვილი, ინდივიდუალური კონტენტ კრეატორი, რომელიც როგორც უკვე გითხარით, გახლავთ წინა წლის გამარჯვებული და ვიდრე გადავალთ ნათია თქვენი კონტენტის განხილვაზე და ამხრივ გავუზიარებთ დეტალებს ჩვენს მაყურებელს, მაგრამ გითხარით, რამდენად მნიშვნელოვანი გამოცდილება იყო პირადად თქვენთვის ამ კონკურსში მონაწილეობა. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა ქალების საერთო მომავლისთვის, რომ ასეთ კონკურსს აორგანიზებს. შემთხვევით იყო ძალიან საინტერესო გამოცდილება, იმიტომ რომ ზოგადად მე როდესაც სოციალურ მედიის ქსელებში დავიწყე ესეთ სენსიტიურ თემებზე საუბარი, რა თქმა უნდა, არანაირი ჯილდოს მიღების მიზნით ეს არ გამიკეთებია, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება სოციალურ მედიაში როდესაც აქტიურობ, შემთხვევით ძალიან მნიშვნელოვანი ამ თემაზე საუბარი ყოველგვარი ჯილდოს მოპოვების გარეშე. თუმცა შარშა როდესაც შემხვდა ეს კონკურსი, შემთხვევით ძალიან დასაფასებელი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როდესაც დავინახე რომ სოციალურ მედიის პლატფორმები და კონტენტ კრეატორის როლი იყო გამოყოფილი და გადავწყვიტე რომ ბედი მეცადა და ასე თქვა ჩემი ნამუშევრები გავგზავნე, გავემარჯვე და ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჯილდოა რაც მომიპოვებია და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ ასეთ საინტერესო კონკურსს უწევთ ორგანიზებას და ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის რომ კონტენტ კრეატორების როლი და სოციალურ მედიის როლი ძალიან მნიშვნელოვანია თანამედროვე სამყაროში და ასეთი კონკურსები ძალიან შეუწყობს ხელს რომ უფრო მეტად ამაღლდეს ინფლუენსერების და სოციალურ მედიაში აქტიური ადამიანების სოციალური პასუხისგებლობის როლი. იმიტომ რომ საკმაოდ დიდი გავლენა აქვს. ნამდვილად ასობით ადამიანზე, ამიტომაც ახლა რატომაც არა გავიკეთე რომ რაღაც ლამაზი რესტორნები, კაფეები, ბარები კარგია და ამის გაზიარება, მაგრამ ამაზე მიშოვერი საკითხებიც არსებობს ალბათ, რომ ისწეს უნდა გამოვიყენოთ ეს პლატფორმა. ნამდვილად.
კი ბატონო, საინტერესოა დეტალურად ვისაუბროთ საკონკურსო კატეგორიებზე, ხო, რის მიხედვით იხელმძღვანელებთ გამარჯვებულების გამოვლენაში და რა პრიზებით დაჯილდოვდებიან, ესეც თუ შეიძლება ვახსენოთ. ნუ საჯარო აღიარება ვთქვა და დაფასება თქვენი მხრიდან ალბათ ყველაზე დიდი მონაპოვარია, მაგრამ ამის მიღმაც საინტერესო. კი, რა თქმა უნდა, კატეგორია წელს გვაქვს 5, ეს არის საუკეთესო ცენტრალური მედია პროდუქტი, რეგიონალური პროდუქტი, საუკეთესო ვიზუალური ნამუშევარი, საუკეთესო ციფრული პლატფორმა, რომელშიც ასევე ერთიანდება ის ნომინაციაც, რომელშიც ნათიამ გაიმარჯვა, ანუ ინდივიდუალური კონტენტის შემქმნელებით. Და ასევე გვაქვს ძალიან საინტერესო და ჩემი აზრით მნიშვნელოვანი ნომინაციაც არის სტუდენტური მედია პროდუქტი, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ უკვე სტუდენტურ ეტაპზე წავახალისოთ ეთიკური გაშურება. თითო ნომინაციაში გამოვლინდება 3 გამარჯვებული. თანასწორობის ჩემპიონი, რომელსაც გადაეცემა როგორც კონკურსს. რომელსაც, რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნეს საჯარო დაფასების გარდა, ექნება ფულადი პრემიაც, იმიტომ რომ გვინდა, რომ ამითაც უფრო წავახალისოთ. დავისწავლოთ. ხო, კიდევ ერთხელ მინდა რომ TikTok-ის ნაწილს დავუბრუნდე ახლა და ძალიან ისე მკაფიოდ მე მგონი ყველანი ვთანხმდებით ამაზე, მე და შენ საუბრობდით ეთერში მეღმაც მას შორის, რომ TikTok-ი განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პლატფორმა, რომელიც ხო, გახდა ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი და შესაბამისად აი სივრცის ათვისება, ქალებისთვის მნიშვნელოვანი საკითხების განხილვისთვის არის მართლაც რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანი. კარგია რომ ამ თემებზე აკეთებთ აქცენტს, მაგრამ ინტერესი და გამოხმაურება როგორია თქვენი გამოწერების მხრიდან? დიდი მადლობა შეკითხვისთვის. პირველ რიგში ხას გავსვამ მე რატომ დავიწყე TikTok-ზე ამ ვიდეოების ჩაწერა. იმიტომ რომ TikTok-ი არის ერთადერთი პლატფორმა ფაქტობრივად საქართველოში, სადაც შეიძლება მიწოდა ისეთ აუდიტორიას, როგორებიც არიან მოზარდები და თინეიჯერები. და მე მგონია, რომ ყველაზე მეტად სენსიტიურად ამ თემებთან დაკავშირებით და ძალიან სენსიტიურად არის საჭირო საუბრის თემებისა და სიტყვების შერჩევა, როგორ უნდა მიაწოდო ასეთ აუდიტორიას ინფორმაცია. თავის დროზე ვეცადე, რომ სანამ ამ თემებზე, გენდერული თანასწორობის საკითხებზე, ფემინიზმზე, ქალთა უფლებებზე ვისაუბრებდი ხოლმე, ძალიან მემზადებოდი ყოველთვის წინასწარ, იმიტომ რომ ვითვალისწინებდი რა აუდიტორიას თამეს, რა თქმა უნდა. შესაბამისად, როდესაც ხვები ხედავენ, რომ ხვები ასეთი პასუხისგებლობით უდგებიან ასეთი თემის გაშუქებას, ფიქრობ, რომ სტიმული იქნებოდა სხვა კონტენტ კრეატორებისთვის, რაც უფრო მომზადებულები ყოფილიყვნენ, როდესაც ისაუბრებდნენ ამ თემაზე. გამოხმარება იყო ხოლმე დადებითიც და უარყოფითიც. ზოგადად TikTok-ი არის პლატფორმა, სადაც ძალიან ხშირად არის ხოლმე სიზულვილი სცენა, ეგრეთ წოდებული ჰეითები და სიზულვილი სცენა, თუმცა ეს არ უნდა არასდროს არ გამხდარა, რა თქმა უნდა, რომ დემოტივირებულიყვნენ ადამიანები, რომ კონტენტი არ შეექვნათ. პირიქით, უფრო მეტად მოტივაციას გაძლევს, რომ ესე იგი სენსიტიურია ეს თემა, ძალიან ბევრი ცუდი გამოხმაურება აქვს, ითვალისწინებ კონტენტს, კულტურულ გამოცდილებას, ქვეყანას, სადაც ცხოვრობ და უფრო მეტად მოტივირდები, რომ უფრო და უფრო მეტი უნდა ისაუბრო ამ თემაზე, რათა სამიზნე აუდიტორიას მიაწვდინო სწორი მესიჯები და რჩევები. რაღაცა ტიპის დრამატურგია აქვს თქვენს ვიდეოების სერიას, ანუ გულისხმობ, აი დღეს ამაზე ვილაპარაკებ, შემდეგ ლოგიკურად გადავალ ამ თემაზე. არის ესეთი რაღაცა? იცით როგორ იყო მე ამ ნაწილში? ბოდი შეგაწყვეტინეთ. ძირითადად იყო ხოლმე, რომ სამწუხარო საქართველოს ესეთი ქვეყანაა, სადაც ქალთა უფლებები ხშირად ირღვევა, გვაქვს ოჯახში ძალადობის საკითხები და ხშირად იყო ხოლმე, რომ როდესაც ასეთი თემები ხდებოდა სამწუხაროდ, მე ძირითადად ხდებოდა ხოლმე, რომ მათ ვეხმაურებოდი ხოლმე და ვუხსნიდი, კი, რეფლექსია იყო ძირითადად, რომ რატო არის ეს არასწორი, რატო არ უნდა ხდებოდა ეს, ვის ეკისრება პასუხისგებლობა, რატო უნდა მოვთხოვოთ პასუხი არა ქალს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ხშირად ქალს ბრალდება ყოველთვის ნებისმიერი მსგავსი ტიპის შემთხვევები და ვცდილობდი ამაზე მესაუბრა ხოლმე. დროთა განმავლობაში უკვე მიუხედავად იმისა, იქნებოდა თუ არა, გეგმავდი ხოლმე და სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, რაც ეხებოდა სწორედ ამ თემას, ფემინიზმს, ქალთა უფლებებს, გარკვეული პერიოდულობით, მაგალითად 3 დღეში ერთხელ, 4 დღეში ერთხელ წერდი ხოლმე რაღაც შემეცნებითი სახის ვიდეოებს და ასე ბოლოს ჩამყალიბდა ვიდეოების სერია, ასე ვთქვათ რა. კი ბატონო, მშვენიერი ამბავი არის და მარიამ, ბოლოსკენ წავიყვანოთ ჩვენი საუბარი. აი ახლა ვინც გვისმენს და ვისაც აქვს სურვილი რომ მიიღოს მონაწილეობა ამ კონკურსში, თუ აქვთ დრო, როგორ უნდა წარადგინონ მათი ნამუშევრები, უასწრებენ თუ არა და აქვე მე ბოლოსაც საინტერესოა, რას ურჩევდით მათ, რა უნდა გაითვალისწინონ? კი ბატონო,
განაცხადების მიღება არის 31 ოქტომბრის ჩათვლით. განაცხადები შეგიძლიათ რომ გამოგიგზავნონ ჩვენს ვებგვერდზე მოცემულ აპლიკაციაში. რაც შეეხება რჩევას, პრინციპში მთავარი რჩევა ალბათ იქნებოდა უბრალოდ მეტი სენსიტიურობა, მეტი ეთიკურობა, გენდერულად მგზნობიარე კონტენტის და მედია პროდუქტის შექმნა. და სითამამე რომ შემოიტანონ ჩვენთან განაცხადი და ხო, თანასწორობის ჩემპიონი რას ეთქვის? მომავალ თანასწორობის ჩემპიონს. მე ვეტყოდი ამ კატეგორიიდან გამოვალ, თუ შეიძლება. ყველა სოციალურ მედიაში აქტიურად ემეს და ყველა ინფლუენსერს ვურჩევდი, რომ უფრო მეტი სოციალური პასუხისგებლობა გამოიჩინონ, იმიტომ რომ ვერც კი აცნობიერებენ რამხელა პასუხისგებლობა აქვთ საკუთარი აუდიტორიის წინაშე და რამხელა გავლენა აქვთ. გასაგებია, რომ კონკრეტული კონტენტი არსებობს და კონკრეტულ სეგმენტზე ვართ ორიენტირებულები, თუმცა ხდება ხოლმე მომენტები, როდესაც გადამწყვეტად მნიშვნელოვანია სენსიტიურ თემებზე საუბარი. ეს არის ძალიან ღირსეული საქმე, ძალიან პასუხისგებლიანი საქმე და მოუწოდებ ყველას, რომ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს გააკეთებენ, თუ კი სენსიტიურ თემებზე, თავად პლატფორმებზე ეთიკურად ისაუბრებენ ხოლმე. და რადგანაც აი ჟურნალისტებზე კეთდება განსაკუთრებული აქცენტი, ნუ მომიჯნავე პროფესიებზეც მათ შორის და ასე შემდეგ, აი საინტერესოა თქვენი დაკვირვება უბრალოდ. რა არის ყველაზე ხშირი და მძიმე შეცდომები, რომლებსაც ვუშვებთ ხოლმე მსგავსი თემების გაშუქების ნაწილში? მადლობა კითხვისთვის, კარგი კითხვა არის. ეთიკური გაშუქების საკითხები მართლაც პრობლემური არის და ალბათ ყველაზე ხშირად ეს ეხება ფემიციდს და ქალთა მიმართ ძალადობას. ხშირად ხვდებით ისეთ ტიპის ინფორმაციის გასვლას მედიაში, რაც პრინციპში უფრო აზიანებს კიდეც ამ თემას. თუმცა ჩვენი გამოცდილებით ამ კონკურსზე უკვე მესამე დღეს ტარდება, გარკვეული გამოცდილება, რომ მიხვდა ამისა ძალიან ბევრი მედია და ჟურნალისტი და კონტენტის შემქმნელი არსებობს, ვინც მართლაც ეთიკურად უდგება ამ საკითხს და ძალიან გვიხარია ეს და უწოდებს რა. საინტერესოა, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ კონკურსის განვითარებას, როგორია თქვენი სამომავლო ხედვები აი ამ კონკურსთან დაკავშირებით? შეუნარჩუნდება მას ალბათ, ხო, ეს ყოველწლიური სახე? კი, ეს კონკურსი არის ევროკავშირის პროექტის ფარგლებში, რომელიც წელს სრულდება, თუმცა ჩვენი დიდი სურვილი არის, რომ ეს რა თქმა უნდა გაგრძელდეს და ყოველწლიური ხასიათი მიეცეს და კატეგორიებიც ყოველ წელს ამ ხნის მანძილზე ისე იყო, რომ ვუყურებდით არსებულ ვითარებას და იმის მიხედვით, ასე ვთქვათ, კორექტ ერთდებოდა და პრინციპში ამ შემთხვევაში ალბათ ამით ვიხემძღვანელებთ რა ტიპის კონტენტი შემოა ყველაზე მეტი, რა და ტენდენციები იქნება მედიაში, სოციალურ მედიაში. მარიამ, და მომართვიანობაც არის დიდი რაოდენობით, ესეც საინტერესო არის, რამდენად იციან ამ კონკურსის შესახებ და რამდენად აქვთ იმის უნარი, რომ გაბედონ და შეძლონ და გადალახონ და შემოიტანონ ნამუშევრები? მიმართვიანობა საკმაოდ მაღალია. პირველ წელსაც მე ვხედავ იმას, რომ 4 კატეგორია გვქონდა და 4 გამარჯვებული, ესე სამი ადგილი არ გვქონდა. საკმაოდ დიდი იყო, დაახლოებით 80-100 აპლიკაცია ყოველ წელს შემოდის ნამდვილად და კიდევ უფრო მეტსაც ველოდებით წელს. აი ნათია გულისაშვილი ამ წუთას დავაფოლოვე, ასე ვთქვათ, TikTok-ზე ჩემ და რაღაც გასაკვირად არ ვიყავი თქვენი მიმდევარი. არა, ეს თემები ჩემთვის ყველაზე საინტერესოა. ყველაზე ახლოს არის. ყველაზე ახლოს არის და ნუ მოკლედ პლუს 1 ფოლოვერი ხო? დიდი მადლობა. მეც დავემატები. ჩემთვის დიდი სტიმულია, რომ უფრო მეტად ვისაუბრო ხოლმე ასე საკითხებზე. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისათვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ საუბრობდით კონკურსზე სახელწოდებით მედია თანასწორობისთვის, რომლის მიზანიც გახლავთ გენერულად თანასწორი საზოგადოების შენებლობაში ეთიკური მედიის, მულტიმედიისა და სოციალური მედიის პლატფორმების მნიშვნელობის ხაზგასმა. წარმატებები თქვენ.